მათ გაიხარჯა უმაღლესი 1000 ლარი. უმაღლესი. ერთი მანქანა შებელი მაიტანეს და ერთ ტონა ცემენტს, всё. ოთხ ხმა ვიმუშავეთ. დიახ. კაპიკი არ მოუწია. თქვენ მერე გამოყვანოთ თქვენაო ბიძინას ხალხი ყოფილხართ და წადით აქედანაო. ვინ გითხრათ ეგ? იმ პრარაბმა. სახელი გვარი? ილურიძე დათო. რამდენი დღე მუშაობდით? 7 დღე რაღაცა გადამბული რომ პერერვს არ ვაკეთებდა. თითოს ვინა მე ესა მოგვივიდა ნარდად 200 ლარს მოგცემთო. მერე სხვები მაიყვანა, ნაციონალები მაიყვანა სხვა სოფლიდან. იმ დღეს იყო ქართული სამ დღეში გაუშვეს წყალი და ის წყალი არ და ნახეს ის წყალი. ვერ ბაყაყებს არის. თქვენც იმუშავეთ ამ წყლის მოწყობაზე? კი. ხელფასი მოგცეს? არა ვიცი, კაპიკი არ. რა ვიცი, უნდა აგვეღო თითოს მგონი 200 მანქანა. სულ ერთი 1000 ლარი როგორ დაიხარჯეს მე უმაღლეს ვამბობ. ერთი მოიტანეს ის ბასეინი ეგ უნდა შეეძოთ, წაიღეს უკან. მერე შიტები იყო, წაიღეს უკან. არავის არ უკითხავს ეს თუ თანხა გამოყოფილი რას აირჩევს. ეგეთი რამე ჩვენთან რა. გამგებელი ამოვიდა მე არ და აი ტრაქტორიო არისო, ექსკავატორიო, რას ირჩევთო, გზის გაკეთებასაო თუ ამ ექსკავატორს? რომ მივედი მე უკვე რჩებოდი და მე ვუთხარი, ეს მეთქი გზა არა გვაქვს, კვალი არა გვაქვს მეთქი. მოდი წელს მეთქი გზა გავაკეთოთ და კვლავ თვითონ ფული გამაიყოფა, ეს ტრაქტორი მაშინ გამოვიტანოთ მეთქი. მერე თქვა ესო, არაო, ტრაქტორი მოგვეცი ჩვენაო. და ამ გზასაც ჩვენ გავაკეთებთო ერთი სამი ოთხმა ადამიანმა. ყველაფერს ჩვენ ვიზრუნებთ. კიდე როგორც ეს წყალი გაკეთდა, ის ტრაქტორი გამაიტანეს, ის ტრაქტორი ჩვენ ერთ დღე არ გვიხმარია არაფერი. ერთი წყალი ისაქნეს გააკეთეს სოფელში, ისიც ვერ გააკეთეს ნორმალურად და ერთი ტრაქტორი იყიდეს, ისამე, ექსკავატორი. ხედე როგორ არის მოხრეშილი გზაც. რავი, ხრეშს ეძახიან, ხრეშია. ეს გაკეთებული გზა არის შვილ, აჰა, შეხედე. სადცა გზა უნდა იყვეს, ის არის, აი ეგ გზა უნდა იყვეს, აგე სად არის ხრეში გადაყენებული? კანაოში. ეს გზა გაკეთებულია?